ჯანმრთელობა, რომელსაც ასე არ ვაფასებთ და რომელიც ასე ფასეული ხდება გარკვეული ასაკის შემდეგ. რატომ ხდება ასე? რეალურად ადამიანები გამოდის, რომ ყველაფერს, ყველას და ყველაფერს უფრო წინ ვაყენებთ, ვიდრე ჩვენს საკუთარ ჯანმრთელობას. აბა დაფიქრდით. მე პირადად ასე ვიყავი ხოლმე. ესე იგი, რაღაცა საქმეები უფრო პირველესია ვიდრე ჯანმრთელობა. ჯერ იმას გავაკეთებ და მერე ვივარჯიშებ მაგალითად, ხო? აბა ვის გქონიათ ეს იდეა და ვის გიმოქმედიათ ასე დაწერეთ ერთიანები. Ну, пули шовна, онда имушао. Жер самсахурия, жер профессия, пули онда გამოიმუშაო, თორე ისე როგორ უნდა იარსებოდა. Жер ეს არის და მე უკვე მოიცლი ჯანმრთელობისთვის, ხო? აბა, ასე ვინიქცევით და ვინფიქრობთ ხოლმე? დაწერეთ ორიანი. მე ესე იგი, ну, жер пули პირველ რიგში არ ვიცი. ჩემი რაღაცა გაპრანჭვისთვის მინდა, ან სახლისთვის რომ რამე ვიყიდო, იმისთვის მინდა და ნუ ექიმთან არაუშავს გადავდებ მერე წავა, ხო? ვინ იქცევით ხოლმე ასე? დაწერეთ 3. და კაი, ხვდებით ხო რომ ნახევრად ხუმრობით ვამბობ, მაგრამ რეალურად რას ლაპარაკობ? სახლია დასალაგებელი და რა დროს მერე რა რომ ფეხი მტკივან, მერე რა რომ რაღაცა, ჯერ რომ თავარია წესრიგი. ვინ იქცევით ხოლმე ასე? დაწერეთ 4 უცებ ესეს. მომინდა რომ დავემატებინა. კარგი, ხუმრობა იქეთ იყოს, მაგრამ ჩვენში დიახ, ადამიანების უმრავლესობა ასე იქცევა. მაშინაც კი როცა ჯანმრთელები ვართ, ხო არ ვაფასებთ ამ ჯანმრთელობას და ნუ ოკეი, კარგად გრძნობთ ამს და არ ფიქრობ ამაზე, კიდევ გეპატიება. მაგრამ როდესაც უკვე რაღაც გაწუხებს, რაღაც ქრონიკული გაქვს უკვე, ასაკი მოგემატა, ასაკის მატებასთან ერთად მეტი გაფრთხილება ესაჭიროება ჩვენს ორგანიზმს, ეს ფაქტია. მაგრამ ყველაფრისთვის იცლი და ყველაფრისთვის გამონახავ დროსაც და პულსაც, მაგრამ არა იმისათვის, რომ სამედიცინო ჩეკაპი გაიარო. Ну, да, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რატომ? გონებით ხო ყველამ ვიცით, რომ თუ არ მოვარე, არ გაუფრთხილდი, დროულად არ მიხედე შენს სხეულს, ყველაფერი დაგრჩება გვერდზე, იმიტომ რომ თუ არ უვლი შენს სხეულს, შენს ჯანმრთელობას, სადაპირებ ცხოვრებას. არ დამავიწყდება ეს ტექსტი, ეს ფრაზა ბოსტონში დათუჩა რომ მივიყვანეთ სკოლაში, იქ იყო ჯიმის სპორტული დარბაზის შესასვლელთან გამოკროლი, რომ სადაპირებ ცხოვრებას თუ შენს ორგანიზმს არ უფრთხილდები, ანუ შენს ჯანმრთელობას. მართლა სად ვაპირებთ? მერე ამას რომ არ უფრთხილდებით, კი ბატონო, ეს არ იქნება რომ ჰოპ დაიძახეულცებ და აღარ ხარ და წაგერთვა ეს ორგანიზმი, ხომ? ცხოვრების ხარისხი იკლებს ხოლმე. ოღონდ ცოტა ფეხი მტკივა, ცოტა კოჭლობი თვიული, ცოტა ზედმეტი წონა მაქვს, ცოტა მეტად ვიღლები და ვუფლიანდები და ქოშინი თვიული არა უშავს. უი, ეს მაქვს, მაგრამ არა უშავს, ჯერ ხომ ქაჩავს ეს ჩემი ორგანიზმი. რატომ ხდება ასე ხალხო? თან ეს ერთეულს ვიღაცას ერთს დაემართა და უი ეს რა საოცრება მოხდა. ესე ხო არ ვარ? ყველა ასე ვიქცევით. ყველა დიდიან, პატარიან, ექიმიან, ვექილიანად. რატომ არის ეს? და როგორ შევცვალოთ ეს მოცემულობა? სწორად ამას გამოვარკვევთ, ამაზე ვისაუბრებთ და ამაზე ვიმუშავებთ პროგრამაში. გაუფრთხილდი ჯანმრთელობას. უბრალოდ მარათონში, ათღიანი მარათონი, რომელიც ფაქტობრივად შეცვლის შენს დამოკიდებულებას საკუთარი სხეულის ჯანმრთელობისადმი და რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ გადააპროგრამო შენი თავი იმისათვის, რომ პირველ რიგში იზრუნო საკუთარ თავზე. იმიტომ რომ ჯანმრთელობაზე ძვირფასი რეალურად არაფერი არ არის, მხოლოდ სიცოცხლე. დაიზიანო ჯანმრთელობა ნაწილობრივ მისათვის, რომ გადაარჩინო ან შენი სიცოცხლე, ან შენი ახლობლის სიცოცხლე, ეს სწორი ქმედება. დაიზიანო ჯანმრთელობა იმისათვის, რომ გემრიელად შეჭამო, ფული გამოიმუშაო, რაღაცა საქმეები გაქვს, ვიღაცას ასიამოვნო, როგორი მცდარი პროგრამები გაქვს ხალხო, ხდებით? ხო და მოდი შევცვალოთ ეს.